მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღეს გადავწყვიტე თქვენთვის მეჩვენებინა თუ როგორ გამოიყურება გერმანიაში სოფელი. და ანუ როგორია საერთოდ მთლიანობაში გერმანული სოფელი, მაგალითად საქართველოსგან განსხვავებით. განსხვავდება რამით თუ არა. ძალიან ბევრი ვიფიქრე, აქ ირგვლივ ძალიან ბევრი სხვადასხვა სოფელში შეიძლება წასვლა, მაგრამ შემდეგ გადავწყვიტე წამოსულიყავი იმ სოფელში, სადაც მე ვცხოვრობდი რაღაც პერიოდის წინ, რამოდენიმე წლის წინ, რომელ სოფელში ვცხოვრობდი. იმიტომ რომ აქ ვიცი, რომელი ქუჩა სად არის, რა, როგორ და უბრალოდ გაჩვენებთ. შეძლების დაგვარად რამდენადაც შეიძლება ამის ჩვენება. და პირველად მინდა გითხრათ, რომ რაც ყველაზე მე მომწონს გერმანიაში, მთლიანობაში სოფელი და ქალაქი ერთმანეთისგან თითქმის არაფრით არ განსხვავდება. ეხლა როგორ შეიძლება რომ სოფელი და ქალაქი ერთმანეთისგან არ განსხვავდებოდეს? ეხლა ქალაქში ბევრად უფრო მეტი რაღაცა არის, გასართობი იქნება თუ სამსახური თუ რაც არ უნდა იყოს, მსგავსი რაღაცეები, მაგრამ არ განსხვავდება მეთქი, იმას ვამბობ და იმას ვგულისხმობ, რომ ცხოვრების სტანდარტი არ განსხვავდება რა, ანუ ერთმანეთისგან. სოფელში ცხოვრების სტანდარტი ქალაქში ცხოვრებისგან რა, ანუ სოფელში თუ ცხოვრობს ის ადამიანი, ეს იმას არ ნიშნავს, რომ აუცილებლად იმას უფრო ცუდი პირობები აქვს, ვიდრე ქალაქში მცხოვრებ ადამიანს. და მოვედით ახლა ამ სოფელს ქვია შპრაიდვახი. ადრე როცა მე ვცხოვრობდი, აქ ერთი დიდი მაღაზია იყო, სუპერმარკეტი, რევე, ახლა კი აი აქეთ თუ დაინახავთ, აი აქეთ მარჯვნივ ეს ყვითელი მაღაზია ნეტოც გააკეთეს. მოდით აი სოფლის დასაწყისში, აი აქ შევუხვიოთ აქედან, სადაც მე ვცხოვრობდი ამ ქუჩაზე და გაჩვენებთ ახლა თუ როგორ გამოიყურება ეს ქუჩები და რაღაც. ეხლა ფეხით დიდი სოფელი არ არის, მაგრამ ფეხით მაინც ვერ შემოვლი ახლა ამ სოფელს და თითო სახლს ვერ გადაუღებ. იმიტომ რომ ჯერ ერთი ვიღაცამ რო გნახოს, გეტყვის რას მიღებ, ის როქე რას უღებ ჩემს სახლსო და მართალიც იქნება ის ადამიანი. აი ზუსტად ამ ქუჩაზე ვცხოვრობდი მე. და შეძლების დაგვარად რამდენადაც შესაძლებელია, უბრალოდ მანქანით აი ასე გავიაროთ, თან ფეხით ახლა რო შემოვიარო ეს სოფელი, რა ვიცი, რამდენი ხანი დაგჭირდება. აი არ მინდა უბრალოდ კიდევ ერთხელ მაგას ვაკონკრეტებ და არ მინდა რომ ვინმე მიფიქროს, რომ აქ უფრო ცუდი პირობები არის ქალაქში ცხოვრების პირობებთან შედარებით. არავითარ შემთხვევაში, არანაირად. არის ბევრად უფრო დიდი სოფლები, ბევრად უფრო ლამაზი სოფლები გერმანიაში, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ უკეთესია ბევრად უფრო ჩვეულებრივი, არაფრით ისე განსაკუთრებული სოფელი არ არის და უბრალოდ რომ ნახოთ თუ როგორ ცხოვრობენ. ყოველ ისეთი ის რა ქვია შთაბეჭდილება რო არ დარჩეს ადამიანს, რომ რაღაცა სოფელში უფრო უჭირს ადამიანს, გეტყვით რომ შეიძლება აქ სოფელში ყოველ მეხუთე სახლში გარაჟში პორშე იდგეს ან რაღაცა მსგავსი ტიპის მანქანა. ანუ არანაირად ერთმანეთისგან არ განსხვავდება ახლა ეკონომიურად და რაღაცა სოფელში ცხოვრობ თუ ქალაქში. ყველაფერი აქვს ახლა რაც აქ უცებს სოფელში საჭირო არის ისეთი ისინი ობიექტები, როგორიც არის მაგალითად ბანკი, როგორც გითხარით ორი დიდი სუპერმარკეტია, როგორც საქართველოში გუდვილია და კარფური თუ რა ვიცი რა სუპერმარკეტებიცაა, ისე დიდი სუპერმარკეტებიდან ორი ძალიან დიდი სუპერმარკეტია, ეს რევე უზარმაზარი არის, რაც აქამდეც იყო, როცა მე ვიყავი და აი ეს პირდაპირ არის ბანკი. და შევეცდები ახლა უბრალოდ ასე გავიაროთ მანქანით და შემდეგ შევეცდები ფეხითაც სადღაც ისეთ ადგილებში გამოვიდეთ და უბრალოდ გაჩვენოთ. აი აქ, აი ეს ხის შენობა როა ძველი, აქ არის ბარივით, ანუ ლუდის ბარი. და გერმანიაში ყველგან არის ასეთ ადგილებში ლუდის ბარი და რაღაცა. ეს მარჯვნივ აქ აფთიაქი აქვს, პიცერიაც არის, პოსტა არის, ანუ მთავარი რაღაცეები, აქეთ მაღაზია და რაღაცეებია, მაგასაც გაჩვენებთ აუცილებლად. არის ეგრეთ წოდებული სპორტპლაციც, სტადიონი ამ იმისი რა ქვია, სოფლის გუნდი თამაშობს იქ, გაჩვენებთ ამ ადგილსაც, მოდით ჩავუხვიოთ ახლა აქ.
და კიდე გავიაროთ რამოდენიმე ქუჩაზე, რომ უბრალოდ ოდნავი შთაბეჭდილება მაინც შეიქმნათ. ეხლა ზამთარია და ყველაფერი გამხმარია და რაღაცა არა აქვს დიდი ეფექტი არაფერს, მაგრამ მაინც რაღაცა შეიძლება ნახოთ და თქვენთვის რაღაც შეიძლება საინტერესო იყოს. თან მინდა ეხლა კიდე თეორიის სიტყვით თქვა ისეთი რამ როგორიც არის მაგალითად საქართველოში ცოტა ხალხს ისე ცუდად რო აქვს პირზე დაკერებული ხოლმე სოფლელი და რაღაცა მსგავსი ტერმინი. გერმანიაში ასეთი რაღაც, რა ვიცი, მე არასოდეს არ გამიგია ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არავისგან და არ არის რა ასეთი ტიპის რაღაც, რომ სოფლელო, ანი სოფლელია და რაღაცა და ისეთი რას თქვია და საერთოდ რა ტერმინი არის სოფლელი. სოფელში შეიძლება იყოს გოიმი და სულელი ადამიანი და არაინტელექტუალური და რაღაცა და ქალაქშიც იგივენაირად. სოფელი და ქალაქი, აქ როგორც გითხარით, არ განსხვავდება არაფრით, რომ ვიღაცას უთხრას შენ სოფლელო და რაღაც ასეთი მართლა უტვინო გამონათქვამები. და ის სოფელი რო არ იყოს, მაშინ არც ის საკვებიც არ გექნებათ, საკვები პროდუქტები რაც არის თქვენს მაცივარში და სახში რასაც ყიდულობთ, ბაზარში იქნება თუ სუპერმარკეტში თუ სადაც ყიდულობთ. მე შემდეგ მომავალში ბევრად უფრო მაგარ სოფლებშიც წავალ და გაჩვენებთ თუ როგორი სახლები აქვთ და რა ვიცი, რისი ნახოც შესაძლებელი იქნება. ეს სოფელი არის იქიდან, სადაც მე ვცხოვრობ ახლა 10 თუ 11 კილომეტრით არის დაშორებული. აქეთ ინდუსტრიული ზონები არის, ანუ ინდუსტრიული ზონა გერმანიაში იმას ნიშნავს, რომ სადაც ტრაილერები ჩერდება და რაღაც ქარხანები არის ან რაღაც. აი აქ სადაც მანქანებს ხედავთ, აი აქ ბევრი მანქანები რო დგას, ამას აქირავებდნენ. მეც მინდოდა ამ ადგილის ქირაობა ადრე, მაგრამ რაღაც ფასში ვერ შეუთანხმდი. პროფილაქტიკა არის იქ და ეგრეთ წოდებული ეს ავტოჰენდლერისთვის, ავტოდილერისთვის არის. აქ ასეთი პატარა სასტუმრო არის. და ადრე აი აქ მარჯვნივ იყო ოპელის ცენტრი, მაგრამ ეხლა რაღაცა სადაზღვევო მიყიდა თუ რაღაცა მეგონი. აქ უბრალოდ ჩვეულებრივი ის არის რა. არანაირი ისეთი განსაკუთრებული ჩვეულებრივი ინდუსტრიული ზონაა, სადაც შეუძლია ტრაილერებს დაიცალონ, დაიტვირთონ და რაღაც. და ვისაც ველოსიპედებით სეირნობა უყვარს, ვინც მოყვარულია ველოსიპედით კატაობის, ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ 60-ია ველოსიპედისტვის აქ. უცებ ეგრევე, გახვალ თუ არა ამ სოფლიდან, უცებ ტყეში ხარ, სულ ისეთ ადგილებში ხარ, რა ვიცი, მაგარ ბუნებაში, ეხლა როგორც გითხარით, ზამთარია და არ ჩანს იმდენად. ხედავთ, რომ აი, მაგალითად, უბრალოდ მანქანებსაც კი რო დააკვირდეთ, აი მანქანებს, გოლს 7 უყენია იმ კაცს აგერ ერი, რომელიც სულ ახალია და ღირს ასეთი მანქანა 50,000 ევრომდე. ამიტომ ვამბობ, რომ შეიძლება ყოველ მეხუთე გარაჟში Porsche იდგეს მეთქი. უბრალოდ ხაზი რო გაუსვა იმას, რა ქვია, ეკონომიურ მდგომარეობას სოფელში მცხოვრები ადამიანისას. რაც შეეხება იმებს, რა ქვია, ქირის ფასებს, თვითონ იმისას სოფელში რა ღირს მაგალითად საცხოვრებელი და რა ღირს ქალაქში, გეტყვით რომ თითქმის ხო არანაირი სხვაობა არ არის ფასში. თითქმის კი არა მე ვიტყოდი რომ საერთოდ არ არის სხვაობა ფასში. ეხლა იმას კი არ ვამბობ მაგალითად იქ დიდ ქალაქებში როგორიც არის მაგალითად მიუნხენი და თუნდაც შტუტგარტი იყოს მაგალითად და რაღაც რომ იგივე ფასი არის რაც იქ. ასე არა, მაგრამ ეხლა მაგალითად მე სადაც ვცხოვრობ იმ ქალაქში და აქ ახლომახლოს ქალაქებთან შედარებით არანაირად აქ იმის გამო რომ ქალაქიდან დაშორებულია არ ღირს იაფი საცხოვრებლები და ვერ იქირავებ სახლს ბევრად უფრო იაფად ვიდრე ქალაქში.
1-2 დღის წინ ძალიან ის იყო, რა ქვია. ბევრი თოვლი იყო ჩვენთანაც და უკვე გადნა გუშინ წვიმდა მთელი დღე გუშინ წინაც, მაგრად წვიმდა და მთლიანად გადნა და აქ ხედავთ რომ მაინც ყრია იქეთ თოვლი, იმიტომ რომ ეს მაღალი ადგილი არის ბევრად უფრო. აი როგორც წინა ვიდეოში გითხარით, რომ შევადარე, მაგალითად თბილისში რო იყო სადღაც ნებისმიერ უბანში და წყნეთში რო ახვიდეთ, აი ზუსტად ისე არის. ისეთი სხვაობა, ანუ მაღალი ადგილი არის, აქ უფრო მთები არის. მოდით ახლა მივიდეთ, გავაჩერებ ამ მანქანას სადმე იქ მაღაზიის პარკინგზე და გავიაროთ ფეხით, გაჩვენებთ ეკლესიას, ამ სოფლისას. ცენტრალურ გზაზე და გავჩერდეთ შემდეგ იქ პარკინგს. ტრანსპორტის პრობლემა აქ არასოდეს არ ყოფილა და არ არის ტრანსპორტის პრობლემა, იმიტომ რომ როგორც ყველგან სხვათა შორის არანაირი ტრანსპორტის პრობლემა არ არის და დადის ჩვეულებრივად ავტობუსები თუ მანქანა მაინც მაგალითად არ აკრავს. მოდით გავაჩეროთ, დავტოვოთ ეს მანქანა აქ და გავიაროთ უბრალოდ ფეხით, რომ გაჩვენოთ რაღაც პატარ-პატარა რაღაცები. მათეც არ დარჩა სახში, დღეს შაბათი არის, დრო აქვს, არ არის ბაღში და წამოვიდა ჩემთან ერთად. მათე, ხელი დაუქნია, აბა ქართველებს მიესა. მათეს როგორც ყოველთვის მანქანები აინტერესებს და დააინტერესა აი ამ ყვითელმა ტრაილერმა და უნდა ნახოს ახლოდან. ნახე როგორ დაუწევია ცხვირი მთლიანად ასფალტზე. წამოგადავიდეთ იქეთ, ვანახოთ სტადიონი და შემდეგ ეკლესია ვაჩვენოთ. გადავიდეთ აქ გზაზე, გავიხედოთ. აბა, მანქანა ხო არ მოდის და წამოგადავიდეთ. ეხლა არ ვიცი, აი აქ პანდემიის გამო აქ იმართება თუ არა ბაზრობა, მაგრამ აი ამ იმაზე რა ქვია მოედანზე აქა მოდიოდა ხოლმე კვირაში ერთი დღე სხვადასხვა ასე სოფლებიდან, ამ სოფლიდანაც და სხვა სოფლებიდანაც მანქანები დიდი, ანუ ფერმერები, გლეხები, ასე რომ ვთქვა და ყიდიდნენ ყველაფერს ნატურალურ პროდუქტებს. ეს არის ამ სოფლის სტადიონი, აქ რამოდენიმეჯერ მიყურებია ხოლმე იმაზე ფეხბურთზე თუ როგორ თამაშობდნენ ესენი. აგერ ხედავთ მაგალითად ელექტროისიც აქვთ, ელექტრომანქანების სატენიც, აი ორი სატენი არის, იქ ახლა ერთი ნისანია ლიფი თუ რაღაც შეერთებული. და აი ეს სტადიონიც, აი ასე გამოიყურება ამათი სოფლის სტადიონი. წნორის მილანი. ისე სხვათა შორის ამათ უცხოელები წყავთ, მოთამაშეები. არა მხოლოდ გერმანელები, არის სხვა ლეგიონერები აფრიკიდანაც და სხვა ქვეყნებიდანაც, რა ვიცი, იყო ხოლმე ყოველ შემთხვევაში. მოდით ჩავიდეთ, გაჩვენებთ ახლა ამ სოფლის საბავშვო ბაღს. აქ ავტობუსის გაჩერება არის, აქეთ ამ მხარეს და ჩავიდეთ, გაჩვენებთ ქარიანი ამინდია რა, სამწუხაროდ დღეს და შეიძლება ცუდად ისმოდეს ხმა. აი აქ არის საბავშვო ბაღი პირდაპირ და სულ ასეთი ისინია, საერთოდ ახტუნ კინდერ რო წერია, ხო ხედავთ რომ ფრთხილად უნდა იყოთ, რომ ბავშვებმა არ გადმოგირბინონ აქ. ყველგანაა გერმანიაში ასეთი ისინი,
ზოგჯერ დგას ბავშვები ხოლმე, აი აქ ისა პლასმასის რაღაცები ბავშვების რომ ფრთხილად გაიაროთ მანქანით იმ ადგილას, რომ ვიღაც ბავშვმა არ გადმოგირბინოთ და რავი რაღაც შარში არ გაეხვიოთ. აი ეს არის ამ სოფლის საბავშვო ბაღი. სადაც მათ ეს უნდა ეარა ადრე, მაგრამ მაშინ არ იყო ბაღის სასაგში და ეხლა დადის იმ ქალაქში, სადაც ცხოვრობთ. აი აქ არის პატარა ასე პარკივით ბავშვებისთვის ეგრეთ წოდებული შპილპლაცი. მოკლედ ზაფხულს მაინც არაფერი არ ჯობია და სითბოს რა, ყველაფერი გადამხმარი და მომსპარი რო არის. აქ ეხა რადგანაც ზამთარია და წვიმა და თოვლი და რაღაცა ეგ დაფარულია, აი ეგ პატარა მდელოზე რაღაც ისა გადაუფარებიათ ზემოდან ბრიზენტივით თუ რაღაც ნაჭერი. აქ ქვიშა ყრია მთლიანად და მე ბადეს აკეთებენ და ის იმის თამაში შეგიძლია ხელბურთის. ეს ეზო ამ ბაღის ბავშვებისთვის სათამაშოდ. ეს რა არის, ვერ გავიგე, ყველაფერი მოუხსნიათ. აქ თოკის ის იყო, რა ვიცი, კორონას გამო მოხსნეს თუ რა არის, არ ვიცი. ალბათ რომ ბავშვებმა არ ითამაშონ სხვა ადგილებზე, ის წითელი ლენტები იყო ხოლმე შემოხვეული, რომ არ შეიძლებოდა ბავშვებს რა ეთამაშა და აქ ჩამოსასრიალებელი იყო რაღაცა, ძალიან დიდი რაღაცეები სათამაშოები, ყველაფერი მოუხსნიათ რა, მოკლედ ვერ ვგებულობ ამ იმას რა, ვირუსის გამო მე წინააღმდეგი არა ვარ, რომ რაღაცა დაიცვას ხალხმა თავი, მაგრამ ხა ასე ბავშვებს ყველაფერი რომ მოუხსნა სათამაშოს და რაღაც არ ვიცი ეს ახლა რამდენად მისაღები რაღაცა. აი აქ იყო ქვიშის მოედანზე დიდი უზარმაზარი სათამაშო ისა და არაფერი არ არის. ეს ამ სტადიონის შენობა არის, შიგნით დარბაზიც არის, რაღაც ატრენაჟორო სავით და სავარჯიშო და ეს მხოლოდ იმათვისაა რა, აქ ვინც გაწევრიანებული ამათ სპორტ კლუბში და ფეხბურთელები ვინც არიან იმათთვის. სარებს რეკავენ ეკლესიაში. მივიდეთ ახლა გაჩვენებთ სკოლასაც, ამ სოფლის სკოლას. აი ეს არის სკოლა ამ სოფლის, ოღონდ ეს არის ეგრეთ წოდებული გრუნდშულე. ვინც არ იცის, გერმანიაში ისე არ არის, მაგალითად როგორც საქართველოში, რომ ბავშვს მაგალითად შეიყვანთ სკოლაში და იმიდან პირველი კლასიდან იქ რომელი კლასამდეც არის ბოლომდე, მე-11-ა თუ მე-12 კლასი თუ რაცა, რომ ბოლომდე იქ ისწავლის, ასე არ არის. აქ არის დაწყებითი, თავიდან რომ შეიყვანთ ბავშვს დაწყებით კლასებამდე, იქ მე მგონი მე-4 კლასია თუ რაღაცა არის გრუნდშულე, ხოლო შემდეგ იქნება ის გადაიყვანთ სხვა სკოლაში, სადაც უკვე ისწავლის და დაამთავრებს სკოლას თლიანად. ეს არის ამ სოფლის კათოლიკური ეკლესია. სხვათა შორის აქ ერთხელ ვიყავი, ამ სოფელში ვინ ცხოვრობდა, მაცხოვრებლები იყო დაპატიჟებული რაღაც ღონისძიებაზე და იყო ეგრეთ წოდებული ისა რა ქვია და იყო რაღაცა ღონისძიება, სადაც ორკესტრი უკრავდა
და გალობა იყო რაღაცა ისეთი, რომ არ ვიცი, ძალიან ვისიამოვნე და ის დღე ნამდვილად არ დამავიწყდება რა, ისეთი ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. ორკესტრი იყო, ცოცხალი შესრულებით და ძალიან მაგარი იყო. აქ რაღაცა მაღაზია არის, წვრილმანების. აქეთ არის ფოსტა და პიცერია. იქ რო გაჩვენეთ, მანქანით რომ მოვდიოდით მაშინ, რომ რაღაცა ლუდის ბარი არის და თან აქეთაც არის რესტორანი და აქაც ლუდის ბარი არის მეორე. ეს ეკლესია გვერდიდან, აი რამ ხელა არის წინიდან კიდე არ ჩანდა, ძალიან დიდი ეკლესია. ეს აფთიაქი არის, აი ძველი შენობა, აფთიაქი არის აქ ამ სოფლის და ერთი რაღაც მინდა კიდე გითხრათ ერთი სულელური წესი. მე როცა აქ ის რა ქვია მაგას ვიყავი ამ ბანკში გავხსენი ბარათი. ანგარიშის ნომერი და ბარათი. და ნახეთ ახლა იგივე ბანკია, მაგალითად აი შპარკასე, ხო? სხვაგან რო უკვე გადახვალ საცხოვრებლად, არა აქვს მნიშვნელობა, სადაც არ უნდა იყო. ხო ერთი და იგივე ფილიალია, მაგალითად როგორც საქართველოში შეგიძლიათ გააკეთოთ იქ საქართველოს ბანკი იქნება TBC თუ რა ბანკიც არ უნდა იყოს. რომ შემდეგ თქვენი ანგარიშები აკონტროლოთ კი არა, უბრალოდ ვადა თუ გაუვა მაგალითად ბარათს რო განაახლოთ. ასე არ შეგიძლიათ. აი ხო სისულელია. უნდა მოხვიდეთ ისე ამ სოფლის ამ იმაში, რა ქვია, ბანკში და აქ უნდა განაახლოთ ბარათი და რაღაც ხელმოწერები და რაღაც გასაკეთებელი სერიოზული ყველაფერი უნდა გააკეთოთ აქ. მაგარი არა კომფორტულია და სულელური რაღაცაა, ხა ჩემი აზრით გასწი რაღაცა. ეს არის ამ სოფლის რათაუსი და რათაუსი არის ეგრეთ წოდებული გამგეობა. აქ ზის პატრიცემული გამგებელი ამ სოფლის. გადავიდეთ ერთი ბანკში, რაღაც საქმეებს და მე გავაგზავნოთ. ნახეთ ამ გამგეობის წინ როგორი რაღაცა არის. დროხა, მეწველი დროხა, ხბოები. რა მაგარი რაღაცაა ხო მათ. ეს რათაუსი. წამოგავიდეთ იქეთ. ეხლა წავიდეთ. უი ხო, მართლა პირბადე უკეთია, მე არ შემიმჩნევია. ძროხას უკეთია პირბადე. თან გული ჩუაში. წამოვიყვანოთ მანქანა და ჩავიდეთ ტბაზე. ეხლა ჩავალთ ტბაზე, აქედან 2 კილომეტრში არის, სულ შეგიძლიათ ფეხითაც ჩახვიდეთ, შეგიძლია ველოსიპედითაც ჩახვიდე და მოდი ჩავიდეთ გაჩვენებთ ამ ტბასაც. სხვათა შორის თევზაობის მოყვარულებისთვის ძალიან მაგარია, მაგრამ თევზაობა ადრე როგორც გითხარით, აქ ისე არ არის, სადაც მოგინდება იქ ჩააგდო ანკესი და თევზის ჭერა დაიწყო. ჯერ ერთი როგორც საქართველოშია, ისე და როგორც ყველგანაა სეზონი უნდა იყოს თევზაობის და მერე მეორედ ეგრეთ წოდებული ანგელშაინი უნდა გქონდეს, ანუ თევზაობის ლიცენზია. აქ ველოსიპედით ჩამოსვლა არის ძალიან მაგარი, სულ დაღმართია და მიფრინავ ისე ჩამოდიხარ. ფრთხილად უნდა იყო, თორე ერთი რო აგისრიალდეს ველოსიპედი, იქეთ გადავარდები, გადაიჩეხები მთლიანად. საკმაოდ ძალიან დიდი თევზები არის რა, ძალიან დიდი და ერთხელ შევესწარი ისეთი ის იყო, სასეირნოდ ვიყავი მოსული და სიტუაციას ერთი ვიღაც კაცი თევზაობდა და დაიჭირა სადღაც ერთი 4 თუ 5 ცალი იყო, საკმაოდ ისე დიდი თევზი იყო, რა კარპები იყო, როგორც მახსოვს და ვიღაც მეორე მოსული იყო, იდგა იმის გვერდით, უბრალოდ შეერნობდა ისეთი, ნახა რომ ამან 4 თუ 5 თევზი დაიჭირა და პოლიციაში რეკავდა, რომ პოლიცია მოსულიყო და დაეჯარიმებინათ. და ეუბნებოდა რა ადგინდაო ამდენი თევზიო. შეგეძლო ერთი წაგეღო ან ორიო სახში, ამას რას უზაო? შენს გარდა სხვას არ უნდაო, აქ თევზაობაო და მოკლედ
იყო ერთი ამბავი საქართველოში რო ყოფილიყო დაუმტრე და ის წვირბირს, მაგრამ აქ ეშინიათ პოლიციის და ასე ვერ მოიქცევია. აი მოვედით ტბაზე. გავჩერდეთ აი აქ სადღაც და ახ შენი დედავატირე. აქ მეგონა რომ კატერის გატარებას აქ შევძლებდით, მაგრამ მე მგონი იქეთ მხარეს არ არის, ხო? თლიანად თოვლია და გაყინულია მაინც ტბა. არა და უკვე ყველგან დადნა თოვლი, მაგრამ აქ მაინც არის. მოდით ვნახოთ, აბა ჩავიდეთ. აი ნახეთ როგორი გაყინულია. არსად არაა იქა სადაც ჩვენ ვართ ქალაქში. თოვლი უკვე დამდნარია, ყინული არსად არ არის და აქ მთლიანად გადაყინული და გადაქვავებულია ყველაფერი. აქ ეხა რომ მოვედით პატარა ჩეპესავით მოხდა. აი ეს მთლიანად ეხა თქვენ ვინც არიცით, რომ არ გინახიათ ვერ მიხვდებით რაზე მაქვს საუბარი. მთლიანად ამოსული არის წყალი იმაში, რა ქვია. გზა იყო აქ ჩვეულებრივად. აი აქ, აი ამ ხის ძირში სკამები არის დასაჯდომი, იქეთაც ყველგან სკამებია. აი ეს გზა ბოლომდე მიდის იმ ტყემდე ასფალტის გზა და მთლიანად არის ისა, რა ქვია, წყლით დაფარული. ალბათ ეს წვიმები რო იყო, ისიც, რა ქვია, თოვლები, მე არ ვიცი ასეთი რაღაც, მე აქ არ მინახავს. რა ვქნათ, მათე გაუშვათ კატერი აქა? გაუშვათ? გავრისკოთ? ყინულებია. კარგი, არ ჩახვიდე იქ, არ ჩახვიდე. არ ჩახვიდე. მოდით სადოთ კატერის გაშვება გინდა? აი ასე გაუშვებ, ოღონ თუ არ ჩარჩა იქ, თუ ჩარჩა, მაგრამ არ ამგონია რომ ჩარჩეს. ნახეთ, ჩიტის სახლი. აი იმ ჩიტის სახლით მიხვდებით რა, რამ სიმაღლეზეა წყალი, ეს რამ სიმაღლეზეა, იცით, ის ჩიტის სახლი ზემოთ უყურებ რა მთლიანად. და აგერ არის ხვირწინ. იმ ხეს ქვემოთ აქვს რამ ხელაზე ის არა ქვია, ფესვები. ფესვები კი არა, მთლიანად ძირი. მოდით სადოთ ის რა ქვია, კატერის გაშვება რაც იქნება ის იქნება, მოდივან. გავამზადეთ კატერი და აბა ვნახოთ როგორ წავა ამ იმაში წყალდიდობაში. სხვათა შორის ძალიან ისე კარგი კატერია ეს, შორს მიდის, საერთოდ შეგიძლია მთლიან ტბაზე გაუშვა, ისეთი დაჭერა აქვს. ანტენა, აგერ ხედავთ. აჩვენებს ანტენა ამისი დაჭერის, მთლიანად არის მთლიანი ტბა. მიდი. ერთი წამით მოიცა ეთყობა ყინულები არის იქ და ვერ მოდის ხედა ვერ უხდებს ნე აგაჩე რაღაცაში არის მათე საქმე, ჩვენ ვერ ხვდებით რომ ვერ მოდის, გაჩე? მოდის, ვაგან წავიდეთ. სად წავიდეთ, არა გაჩე, ერთი წამი. კი არა, გაჩე? სულად დილა შევიყვანე ხედავ. აბა კი გამოვიყვანთ. წინადვარ. კატერის გაშვების მეორე მცდელობაც სულად გამოგვივიდა, როგორც წინა ტბაზე ისე. ეთყობა რაღაცა არ გამოგვდის, დაველოდოთ მაშინ გათბობას ამ ინდებისას, გაგვეჭხირა სადღაც იმებში, ეკლებში და ძლივს გამოვათრიეთ, თორე ჩარჩებოდა შიგნით. მოკლედ, ამით დაგემშვიდობებით, მეგობრებო. ეს იყო დღევანდელი ვიდეო, რისი ჩვენებაც მინდოდა, შეიძლება ისე კარგად ვერ შევძელი, რამდენადაც ჩაფიქრებული მქონდა, მაგრამ სხვა დროს კიდევ მოვალთ, სხვა ადგილებსაც დავათვალიერებთ და ალბათ უფრო უკეთესად გამოგვია. მოკლედ, დაგემშვიდობებით ყველას, კარგად ბრძანდებოდეთ.